თუ გჯერათ რომ პოლიტიკური აქტიურობა ახლა როცა შავადა თეთრად არის სოფლიო და ეს კონფლიქტები ასე თუ ისე მოგვარებისკენ უნდა წავიდეს, საქართველოს აქტიურობას აქვს აზრი და რეალურად ამ ტერიტორიის მთლიანობის აღდგენის შანსია მართლაც ეს ამ ქვეყნისთვის. მე კიდევ ერთხელ დავაზუსტებ თქვენთვისაც, რომ არავინ არ გულისხმობს სადღაც შევარდნას პოლიტიკური გზებით მოგვარებას ამ პროცესის. თუ აქვს ამ სწორ პოზიციონირებას ახლა თქვენი აზრით გადამწყვეტი მნიშვნელობა და თუ აკეთებს ამას ჩვენი ხელისუფლება დღეს? Ama ყველაზე თავარ კითხვა ეს არის საზოგადოებისათვის და დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და სამწუხაროდ ამას აქვს მნიშვნელობა გადამწყვეტი ერთი მხრივ და მეორე მხრივ არაფერს არ აკეთებს ხელისუფლება ამიმართულებს და პირიქით ვინც ამაზე ლაპარაკობს მაწინაამდე მე ჩემ შორის მათ შორის ჩემ წინამდეგაც კი იყენებენ თითქოს ომის მომხრევად. აქ არის რამოდენიმე ნაბიჯი უნიკალური. პირველი ეს რომ მართლაც რუსეთს აღებული აქვს თავის თავზე ვალდებულება რომ ჯარებს გაიყვანს 2812 აგვისტოს შეთანხმებით ექვსპუნქტიანი გეგმით. ან მან აიღო ვალდებულება ის როგორც აიღებს ვალდებულებას უკრაინის მმართველებით. მეორე, ჩვენთან აი ამ ხელშეკრულებით გარდა იმისა, რომ რუსეთს აღებული აქვს ვალდებულება ჯარების გაყვანაზე, კიდე ერთი პოზიცია რომ აქ იმყოფება ევროკავშირის სანაპირო მისია უკვე იმყოფება. ამიტომ აფხაზებს და ოსებს მუდმივად უნდა ველაპარაკებოდნენ. მე კი არა და თქვენ კი არა, თუნდა ჩვენ ველაპარაკოთ, მაგრამ პირველი რიგში ველაპარაკოს ხელისუფლებამ, რომ ჩვენ ევროკავშირის სანაპირო მისიასთან ერთად ვაპირებთ გარანტია მოგცეთ აფხაზებო და ოსებო, რომ არავის შემთხვევაში არ მოხდება შეერაღებული ძალების გამო ხენება. მე კი აღვდა მამუნათებდა რომ ამის ეს ომი მინდა, რომ თვითონ უნდა ამბობდე რომ ჩვენ ამის გარანტიები გვაქვს, იმიტომ რომ ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია არის და პირიქით უნდა ვთხოვოთ ევროკავშირს რომ მაქსიმალურად ეს სადამკვირვებლო მისია აქციოს სამშვიდობო ძალებად და დარწმუნებული ევროკავშირს გაუხარდება, იმიტომ რომ მათი ერთ-ერთი სამეყო პროექტია საქართველოს ტერიტორიაზე სადამკვირვებლო მისიის არსებობა. ბუნებრივია ეს უნდა ხდებოდეს რუსეთის მიერ ჯარების გაყვანის კონტექსში და მესამე ნაბიჯი რათა მეტად დავამშვიდოთ აფხაზურ და ოსურ საზოგადოებები. ისინი მუდმივად ითხოვდნენ ჩვენ გან ქართული მხარიდან თბილისიდან რომ ჩვენ დაგვეწყო მათთან მოლაპარაკება ძალის არ გამოყენების შესახებ რაღაც გარკვეულ ტექსტის შეთანხმებაზე. ჩვენ ვეუბნებოდით აბსოლუტ სამართლიანად რომ ვიდრე რუსეთის ჯარები დგას მან ასეთ შეთანხმებას აზრი არ აქვს. აი ეხლა დგება უნიკალური შანსი რათა რუსეთის გასვლის შემდეგ პარალელურად ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის გადაქცევით სამშვიდობო ძალებზე, აი ეხლა ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ გახსენებთ ჩვენ ინიციატივით ძათავართ განვიხილოთ ძალის არ გამოყენების შესახებ. რათა გამოვრიცხოთ მინიმუმზე დავიყვანოთ ყოველგვარი მსჯელობაც კი და აზროვნებაც კი რომ შეიძლება საქართველოს მხარემ ძალა გამოიყენოს. ამას უნდა ლაპარაკოდეს ხელისუფლება. კი უნდა გვაბრალებდეს რომ ომი გვინდა, არ ამეთ ამბობს რა კარგი იდეა. რა თქმა უნდა ესა გასაკეთებია, არაფერი საერთო ამას ომთან არ აქვს. მაგრამ სამწუხაროდ და საუბედუროდ მე არ მესმის კიდევ ასე მე მგონია რომ ხელისუფლების ინტერესებშია რუსეთმა რუსეთს არ შევახსენოთ რომ ის საქართველოს არის ისეთივე მსხვერპლი როგორც არის უკრაინა. ესაა ჩვენი მთავარი პრობლემა. ჩვენ სხვა ჩვენ სახელმწიფოები კი არა ვართ რომელიც უკრაინას ვეხმარებით რაც კარგია და ვითომ ვეხმარებით და კი ბატონო ზათავარ ამაში დაუჯეროთ თავრობას. ჩვენ მთავარი პრობლემა რომ ჩვენ უკრაინასავით ვართ მსხვერპლი და მთელი მსოფლიო ჩვენ უნდა გვეხმარებოდეს როგორც უკრაინას პირველ რიგში ჯარების გაყვანაზე და მეორე რიგში მშვიდობიანად მოვაგვარათ სიტუაცია მათ შემდეგაც ჯარები გავა. აი ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა. გაეროში ხმას ვაძლევთ, ჰააგაში ხმას ვაძლევთ, რაღაც დახმარებას უწევთ, მაგრამ არამც არ შეიძლება საქართველო იყოს როგორც უნიკალური ექსკლუზიური საერთო მსოფლიოსთან ერთად ვართ, მაგრამ არა ცალკე. ეს რა თქმა უნდა ძალიან სერიოზული გამოწვევა. კი ბატონო, და სულ ბოლოს თქვენ ახსენებთ რომ საქართველოს ხელისუფლებას არ სურს რომ რუსეთს შეახსენოს ესო. რატომ არ სურს? ბატონო პაატა, დავალებულია ვინმე მისგან? ეს ყალი ბიძინა ივანიშვილთან მიდის და ამ ოლიგარქიულ კავშირებთან, თქვენი აზრით თუ შიშია ხელისუფლების მხრიდან? არ ვიცი, აი თქვენ როგორ ხსნით, მაინტერესებს. რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ყველა თავი გამოცანა, იმიტომ რომ მე მგონი რომ საქართველოს ხელისუფლება დარწმუნებული იყო და თავიდანვე თებერვლის თვეში როცა დაიწყო საომარი მოქმედებები, წამოსათ რამოდენიმეჯერ ჩვენ არ ვიქნებით განწირული პაიკი მაგალითად დინარაზე თქვა, ანუ წინასაც თქვა რომ თითქოს ჩვენ რაღაც სხვის თამაში არ მონაწონ. ანუ არსებობდა განცდა ქართულ საზოგადოებაში, ხელისუფლებაში, უკაცრავად ხელისუფლებაში, ქართულ ოცნებაში, რომ ეს არის წაგებული ომი, რომ რუსეთი რა თქმა უნდა აუცილებლად გაიმარჯვებს. არანაირი გააზრება არ ქონდათ
იმისა, რომ აშკარა ჩანდა რუსეთს დამარცხდებოდა. მაგრამ და ამიტომ ისინი დღეს არიან მძევლები და მე მგონი რომ რუსეთისგან რაღაცა თქონდა შეტყობინება. რომ თუ კარგად მოიქცევით, მე ამის მტკიცებულება არა მაქვს, მაგრამ აშკარა ჩანს მაგალითად კარასინის განცხადება, როცა მან გააკეთა განცხადება, რომ საქართველოს ძალიან კარგად იქცევა და ჩვენ ამას დაუფასებთ მაგალითად. და უცებ მე ამის შემდეგ ბიბილომა რეფერენდუმზე გამოაცხადა, რეფერენდუმ დაამოსა. ანუ რაში დაგვიფასებენ უცნაურია. Ну, ჩემი აზრით მე მგონია რომ მათ კონდათ განცდა რო რუსეთი იმარჯვებს და ამიტომ ჯობია არ ჩავყვეთ ამ რუსულ სამხედრო ბორბალს და თავიდან ავიცილოთ ომი. მაგრამ საომარი არაფერი არ იყო საქართველოსში. უკვე რუსეთი არანაირად ჩვენგან არაფერს არ ითხოვდა. თუ ომი იქნება, ხვერტ არ იქნება, გამორიცხულია, ზღაპარია, მაგრამ მანამდე რუსეთი რაღაც პირობებს დაგვიყენებს. ეს არ არის ეს ჰაერიდან ერთ დღეში ომის დაწყება. არაფერს პირობები არ დაუყენებია და ჩვენები უკვე ომზე ლაპარაკობენ, როცა არ უთა საფუძველი ამის არ არსებობს. ამიტომ მე მგონია რომ საჭირო არის მეტი დისკუსია, მეტი დებატები ხელმძღვანელებს წარმოადგენებს და რათა ვიმსჯელოთ საითკენ მიდის საქართველო. რუსები რომ რუსები არიან უამრავი, აი გამოკვლელები ვინც არიან, საქართველოს ცხოვრობენ, სხვაგან არიან, სულ მსჯელობენ ტელევიზით რაელის რუსეთს მომავალში. ჩვენ არ ვლაპარაკობთ არაფერს, თქოს ყველაფერი მოწესრიგებულია. ესე არა, ძალიან ბევრი თემები არის ჩვენ გარშემო: შავი ზღვის უსაფრთხოება, კავკასიის უსაფრთხოება, ყარაბაღის პრობლემები, თურქეთის ჩართულობა, უკრაინის გაძლიერება, ევროკავშირი, ნატო, უამრავი საკითხებია და ჩვენ არც ერთ თემაზე არ ვლაპარაკობთ საერთოდ საქართველოს საზოგადოებაში. მე გულისხმობ ხელისუფლებასთან, ხელისუფლება არ ვლაპარაკობს. ორი, ჩვენ ტელევიზიაში რა თქმა უნდა ვლაპარაკობთ.